ახლა ვენერა როცა არის ვერცში. მოდით ესე ჩაგიშლით პირველ სახლშიც მაგალითად რა განსხვავება არის და მარსთან ასპექტშიც რა განსხვავება არის, ხო? აი ესე უფრო სიღრმისეულად რო გავშალოთ და ავიღოთ აი ეს შრეები. ვენერა ვერცში როგორ ავლენს, ვენერა პირველ სახლში, მარსთან ასპექტირებული ვენერა. ეს ყველა რო ჩავშალოთ, ხო ვის ვიღაცას ისე გაქვთ, ვიღაცას ესე გაქვთ და მერე ბოლოში რო გავალთ, იმას მოусმენთ, ამას მოусმენთ და ნელ-ნელა აკინძავთ ამ ინფორმაციებს, ხო, თქვენთვის და უკვე რაღაც სურათი დაგიდგებათ. ვენერა ვერცში, ვერძი არის მამაკაცური ენერგია, მეგობრებო, ეს არის კარდინალური ჯვარი და ეს არის იმპულსური, ფეთქებადი ენერგია მამაკაცური იმპულსური ენერგია არის. ესეთი, მაგალითად, ქალებზე რო ვილაპარაკოთ ვენერა ვერძი, ეს არის ცეცხლოვანი ენერგია, ეს უფრო ძაფრად, აი უცებ მინდა, უცებ ავარდი, უცებ ვიღაცა მომეწონა. ან უცებ მინდა რაღაც მივიღო, ხო? ეს არის შინაგანი ცეცხლის ენერგია, შინაგანი ბავშურობაც, ვენერა ვერძი ქალები ძალიან ბავშვური ვიზუალითაც შეიძლება იყვნენ, ან იმპულსურები, ან ძალიან დამოუკიდებლები, იმიტომ რომ ვერძი ეს არის დამოუკიდებელი ენერგია, კონცენტრირებული საკუთარ სურვილებზე უფრო და აქ ეგოისტურად არ ვგულისხმობ, აქ არის, რომ აი მე მომეწონა და მორჩა, მაგალითად, ხო? იქ მერყეობები და რაღაც ვაიმე მომწონს თუ არ მომწონს, ეგ მომენტი არ არის. ძალიან თავდაჯერებული არის ვენერა ვერძი ქალიც მაგალითად, ძალიან იმპულსური არის, უცებ მოძრაობაში, მაგალითად და აი ცხოვრებისეულ მოვლენებში ვენერა ვერძი შეგვიძლია დავინახოთ ქალის შემთხვევაში. ეს ნაკლებად რო ეხლა ძალიან ესეთი პრინცესული ვიზუალი ქონდეს სიტყვაზე. უფრო არის აი ამ კაცურად რო აციათ, ან სამხედრო ფორმა უხდებათ, ვენერა მორიელსაც მსგავსი აქვს ხოლმე. ან რაღაც ისე იცვამენ, წანის წყობაც კი შეიძლება ისეთი ქონდეს, აი ძლიერი, რაღაცნაირად და აი რო შეხედავ და ესთეტიზმი იმდენად არა, უფრო რაღაც შინაგანი თავდაჯერებულობა რომ მოდის. თუმცა არ ნიშნავს იმას, რომ ესთეტიზმი არ იყოს, შეიძლება იქ მთელი სტელიუმი იყოს სასწორში მაგალითად, ან იუპიტერი სასწორი, აღმავალი სასწორი და ბევრი რაღაცა იცვლება, მაგრამ თვითონ ფსიქოტიპით ხა ვენერა ვერძები ეს არის ძალიან გახსნილი ურთიერთობაში, მას არ უყვარს ტყუილები, მას არ უყვარს ღრმა, ინტენსიური ლოდინი. ხა მორიელს შეუძლია დიდხანს ელოდოს მაგალითად პარტნიორს, ან ძალიან ისე იყოს ჩაკეტილი ქონდეს ეს ღრმა ემოციები. ვენერა ვერძი ეგეთი არ არის, არ კეტავს არაფერს, ღია არის. აი ესეთი ვარ, ესეთი ურთიერთობები მინდა. გადაწყვიტე. ძალიან მარტივი არის ვენერა ვერძი ამ კუთხით, ძალიან ღია არის, გახსნილი არის და სამართლიანი არის და მამაცი არის.